მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. ტაროს კუთხე არის ჩემი გვერდი, პირადი კონსულტაციები არის ფასიანდება. ვნახოთ რჩევა ძალიან მოკლედ ვისთვის არის და რა დაფიქსირდება. მოდი ორი ვარიანტი იყოს. პირველი და მეორე ვარიანტი, დააპაუზეთ ეკრანი. არჩევაში კი გეტყვით ესეთ რაღაცას. ხუთი თვის წინ მითხრა ქალბატონო ნინო, ერთი ხუთი თვის წინ და ხუთი თვე თქვენ ცოტა გონიათ და ჯერ ხუთი თვე მე რატო უნდა დამამახსოვრდეს რა გითხრათ, მერე კიდე ისეთი ტიპაჟები ხართ, ზოგიერთ სულ გინდათ რომ გიძახოთ, ეს გაქვს გასაკეთებელი, ეს, ალბათ იმას ამოწმებთ, იგივეს თუ გეტყვით გენაცვალ და შეიცვალა ხუთ თვეში ყველაფერი, რა ვიცი, ეხლა ხუთ თვეში შეიძლება ადამიანი ცოცხალი აღარ იყოს. ხუთ თვეში კი არა მეორე დღეს და ხუთი თვის მერე უნდა გააკეთოთ ახალი გაშლა გენაცვალე. ის რაც დაფიქსირდა, რა თქმა უნდა, იგივეს არ ვიტყვი, იშვიათად. კი, ხანდახან ვამბობ, მაგრამ გავიარე. გაიარა. რჩებით ერთ ადგილას. აი მე ძალიან მიკვირს ესეთი ხალხის. აი ძალიან ეს დროში ჩარჩენას ქვია, ეგ ძალიან საწყენი, არასასიამოვნოა, მაგრამ კარგი. ვინ აირჩია პირველი ვარიანტი თქვენ შემთხვევაში რჩევა. თქვენი ინტუიციას მოусმინეთ გენაცვალე და არა სხვებს. შინაგანი ხმას თითქოს კარნახობთ. ზოგადად რომ იცოდეთ, ყველა ადამიანს შეუძლია ეს გააკეთო საკუთარ თავთან, თუ გინდათ საკუთარ თავი იპოვნოთ, საკუთარ თავს უნდა დაუფიქრდეთ, საკუთარ გულის ხმას უნდა მოусმინოთ და არა ვიღაცებს სხვებს. ყოველ შემთხვევაში აქ თქვენთვის რჩევა ის არის, რომ აი ცოტა შეგიძლიათ ვითომ დაისვენოთ, ცოტა რაღაც გჭირდებათ აქ, მაგრამ თქვენ მიხვდებით უფრო დასვენება, გასუფთავება რაღაცა ენერგიის თუ რა გჭირდებათ. აქ დაგროვებით პროგრამაზე გადადიხარ, ძალიან სწრაფი წინსვლა გაქვთ და საბოლოო ჯამში ნაყოფიერებას მოусმინებთ. რჩევა ის არის, რომ მოусმინეთ თქვენს შინაგან ინტუიციას და ხმას. მეორე ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრა თქვენ შემთხვევაში რჩევა. გიყვართ თქვენებურად, მოგწონთ თქვენებურად, გაქვთ თქვენებური შეხედულება. აქ თითქოს კი ბატონო, ეს გამოსადეგია, მაგრამ ხანდახან ცოტა ეს თქვენებური მიდგომები ყოველ შემთხვევაში უნდა გაითვალისწინოთ, რა იყიდება ბაზარზე, მოდი ასე ვთქვათ. ყველასთვის, ასე რომ ვთქვათ, საკვანძო სიტყვა რომ იყოს, რა იყიდება, რა მოწონს, რა არის რეალიზაციაში, იცით რა, ადრე რაც მუშაობდა ის თემები არ მუშაობს. ხო, კონკურენტუნარიანი უნდა იყოთ ნებისმიერ საკითხში. რჩევა მხოლოდ ეგ არის, აქ იყავით კონკურენტუნარიანი. გზები და წარმატებები ზოგადად გახსნილი გაქვთ აქ, რა ვიცი, ხელის შემშლელი რამე არის რჩევის სახით, რა შეიძლება კიდევ რომ იყავით კონკურენტუნარიანი და თქვენი საქმე აკეთეთ, აი წყნარად და ჩუმად რა. აქცენტს ნუ გააკეთებ, თუ ვინმე გააკეთებს აქცენტს, ვაიმე ეს როგორ არის, ისია, ესე, არ უარყოთ, მაგრამ არც დაუკონკრეტოთ, რაღაცა გადაიტანეთ თემა. ხო. ეს სულ ეს იყო, იმედია გამოგვადგებათ ეს ინფორმაცია და გამშვიდობებით.